Ჩვენ პარტნიორები, რომლებიც დღეს უკრაინას უდგანან გვერდზე, ამბობენ, რომ ყველა ქვეყანა, ყველა ის ადამიანი, რომელიც იქნება დაკავშირებული სანქციებიდან თავის არიდებასთან, იქნება დასჯილი და სანქცირებული. Ანუ კონტექსტი, ეს უკვე რაღაც პოლიტიკური სპეკულაცია კი არ არის, ფაქტი არის, რომ ეს ომი ამ ომის პერიოდში, ეს თქვა შორის ამერიკის ელჩმაც კი თქვა, რომელიც ყოველთვის უფრო თავშეკავებული არის ხოლმე, როგორც თავის სტატუსიდან გამომდინარე, რომ აკვირდებიან აბსოლუტურად ყველაფერს, ან შორის საქართველოში ხომ არ არის რაიმე მოძრაობა, იყო უკრაინის დაზვერვის ინფორმაცია, მეც წარმოვადგენ კულტურის სფეროში ინფორმაცია თავის არიდებაზე და ეხლა ყველაზე დიდი პირდაპირ სანქცირებული მკვლელი, მოდით პირდაპირ ვთქვათ, მკვლელი არის პირდაპირ კავშირზე არაფორმალურ მართულთან. ეს ერთ. მეორე, ყველა ჩვენ თავთან უბრალოდ დავფიქრდეთ, წარმოვიდგინოთ ის საშინელი კადრები, რაც იქ ხდება და ავიღოთ პასუხისგებლობა იმაზე, რომ დღეს საქართველოს მართველი ამ კვლელებთან არის პირდაპირ თფილ ახლო საქმიან ურთიერთობებში და ამაში არის ჩართული პრემიერ-მინისტრი. საერთოდ არ მაინტერესებს მე როდის შეხვდა, რაზე შეხვდა, რა იყო. Убралот ჩვენ ქვეყანას შევხედოთ გვერდიდან, ჩვენ ისტორიას შევხედოთ გვერდიდან, ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც გამოვლილი გვაქვს ეს სისასტიკეები, ჯერ კიდევ პირველი აფხაზეთის ომიდან 90-იანი წლებიდან ჩვენ ნაგრძნობი გვაქვს ევტუშენკოების ხანჯალი, იარაღი, არ ვიცი, აფეთქება ჩვენ ხალხზე, ხალხზე, რომელიც დღემდე აქ ცხოვრობს, ამას უსმენს. Და იმ ხალხს რას ვეუბნებით, რომ აი ამ 30 წლის თავზე ჩვენი დამოუკიდებლობის, ჩვენი ქვეყნის სახელით ლაპარაკობს ადამიანი, რომელიც ევტუშენკოსთან ბორენკათი არის და ესეთი დამოუკიდებელია. Და მე დღეს კიდევ ვაგრძელებ გამოძიებებსაც და სხვა ინფორმაციის, მაგალითად პირდაპირ გუგლში შეგიძლიათ ნახოთ, რომ ეს ევტუშენკოვის ერთ-ერთი კომპანია RTI სისტემა არის უშუალოდ რუსეთის თავდაცვის სამინისტროს შეარაღებული ძალებისთვის ტექნიკის, რადიოტექნიკის და კავშირგაბმულობის ტექნიკის მიწოდებით დაკავებული. ყველაზე მსხვილი მისი პარტნიორია. 100 მსოფლიო სამხედრო ყველაზე დიდ კორპორაციაში შედის. რაზე ვლაპარაკობ? საქართველო დღეს მონაწილეობს სისხლის ბოროტების მანქანაში, ოღონდ საქართველო არა და ამას ძალიან კარგად ყოფს თავად არახამიას, ზელენსკის და ყველა. მიტაცებული საქართველო აი ამ რუსი კოლაბორაციონისტების მიერ პირდაპირ მონაწილეობენ კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულში. ამიტომ მოდით უბრალოდ გულშიც ჩავიხედოთ და სიტყვა ბუჩას ნუ აღარ ვახსენებთ მეორე, თუ ამაზე პასუხს არ მოთხოვთ ჩვენ ხელისუფლებას.